მოგესალმებით, პატივსემულო ტელემაყურებლებო, დღეს თქვენს წინაშეა სპორტული ტოქ-შოუ 45 წუთი. ალეკო გაგაურძესთან ერთად მორიგი გადაცემა. მე დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი გადაცემა ნამდვილად არ მოაწყენს ფეხბურთის ჭეშმარიტ გულშემატკივარს, ვინაიდან შევარჩიეთ სტუმრები, რომელთა შეხვედრაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან გაგახარებთ. ჩვენი სტუმრები გახლავან ბატონი ზაურ ჩუბინიძე და ბატონი დიმიტრი მაღაძე. დავიწყებ ბატონი ზაურით, მას ადგენა ნამდვილად არ სჭირდება, ისევე როგორც ჩვენ მეორე სტუმარს, უბრალოდ ძალიან მოკლე ექსკურსი დავაკეთებ. უაღრესად გაწმოსილი სპეციალისტი, მე ვიტყოდი, რომ ეპოქალური წარმატებები შემოქმედი ზესტაფონის ფეხბურთში, ზესტაფონის მარგვეთმა სწორედ მისი ხელმძღვანელობით მიაღწია იმ დაუწყა წარმატებას, რომელიც ყველას გახსოვს და ითამაშა გუნდმა ევროპულ ტურნირებზე, სწორედ ბატონი ზაურის ხელმძღვანელობა მაშინაც, მანამდე იყო ვერცხლის მედლები, რომელიც ასე პირველი ჯილდო იყო დამოუკიდებელი საქართველოს საფეხბურთო ჩემპიონატების დაარსების შემდეგ. ბატონი ზაური დღემდე არის საფეხბურთო კლუბ მარგვეთი 2006-ის მწვრთნელ კონსულტანტი, რა თქმა უნდა, ეს მისი თქვა ბიოგრაფიიდან გამომდინარე ამაზეც და სხვა საკითხებზე ჩვენ მასთან აუცილებლად ვისაუბრებთ. ბატონი დიმიტრი მაღაძესაც ნამდვილად არ ჭირდება წარდგენა, ფეხბურთზე უსაზღვროდ შეყვარებული ადამიანი, რომელიც დღეს გახლავთ მარგვეთი 2006-ის სპორტულ-ტექნიკური დირექტორი. მე მინდა რომ ჩვენ უახლოესი დროის განმავლობაში ვისაუბროთ ფეხბურთზე და რა თქმა უნდა მთავარი თემა იქნება მარგვეთი, ჩვენ მინდა რაღაც ერთგვარი ხიდიც დავდოთ, ასე ვთქვათ, წარსულსა და აწყოსა და მომავალს შორის, ვთქვათ, მარგვეთის როგორც ძველი პერიოდი მიმოვიხილოთ, ისე მას შემდეგ რაც დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიიდან რაც დაიწყო გუნდმა 90 წლიდან ასპარეზობა ევროპულ ჩემპიონატში და ეს ბოლო პერიოდი 2006 წლიდან, როცა გუნდი ვთქვათ, ასე ვთქვათ, ისე უჭირავს აგურს თავის ინიშა და ბატონი დიმიტრის მერე მოგვეხმარება ამ პერიოდის გასცენებაში. ბატონო ზაური, მოგესალმებით პირველ რიგში და მე მინდა მადლობა გითხრათ ალალად ჩემი სახელით, ისევე როგორც ჩვენი გულშემატკივრის სახელით, ტელეკომპანიის მაყურებლების სახელით, ზოგადად კომაგების სახელით, რომ ამ რთულ დროს გამონახეთ საშუალება და მოგზადით და მე მინდა სიმართლე გითხრათ, მე გეგმავდი თქვენს მოწვევას, უბრალოდ მაშინ ცოტა ისეთ პერიოდიდან, თქვენ კორონადან გავდივართ, იუბილესთან დაკავშირებით და მაშინ თავი შევიკავეთ, ეხლა დღეს ცოტა მე მგონი ამოვისუткეთ ყველამ და ცოდნო შედარებით და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ თქვენთან ერთად ვიმყოფები დღესა. ბატონო ზაური, მინდა გთხოვოთ თქვენ სანამ სამწუხარო ასპარეზზე შეაბიჯებდით, ფეხბურთელიც ბრძანდებოდით, ძალიან ცნობილი თაობების საყვარელი ფეხბურთელი და სანამ მარგვეთი იქნებოდა იყო ზესტაფონის მეტალურგი, ხო? რომელმაც ეს ეპოქა დაიწყო, ძალიან ჩვენი საფეხბურთო ეპოქა და რა თქმა უნდა ვცელი თემაა, მაგრამ მინდა რომ ის ძველი დრო გაგახსენოთ, ის ხალხიც გავიხსენოთ, ვის გარეშე ზესტაფონური ფეხბურთი წარმოუდგენელი არის და ვინც ზოგი ბევრი მათ შორის აღარ არის ხო ცოცხალი და მე მინდა ის ძველი ამბების გახსენება გთხოვოთ, რის საშუალებაც არის და დრო გვაძლევს ამის საშუალებას არის. როგორ მოვდიოდით, აი თუნდაც 90 წლამდე როგორ მოვით, როგორ გუნდი იყო ეს მეტალურგი და აი რას ეფუძნებოდა, როგორი სტილი ჰქონდა, ზოგადად როგორ ფეხბურთელები იყვნენ ამ ქალაქში, იმიტომ რომ ბევრმა ახალმა თაობამ ეს არ იცის ფაქტია, ხო და აი მინდა როგორც ცოცხალ მომატიანეს გთხოვოთ გახსენება. სანამ ზესტაფონში მოვიდოდი და ფეხბურთში ჩავერთდოდი, მანამდე ქუთაისში დავიწყე ფეხბურთის თამაში, ქუთაისის დინამოში თამაშობდი, ტექნიკუმში ვსწავლობდი და იქ კიდევ თამაშობდი ფეხბურთს. შემდეგ ქუთაისის ტორპედოშიდაც რამოდენიმე ხანი გავატარე. შემდეგ წავედი ტყიბულის მესახტეში, თამაშობდი 2 წელი. შემდეგ გადავედი ფოთის კოლხეთში, როდესაც გიორგი ანთაძე იყო იქ მწვრთნელი, წამიყვანა მეც და მაშინ ფოთს ბ-კლასი მიცეს და ამიტომ მეც ჩემი წვლილი შევიტანე. ამის შემდეგ ბ-კლასის პირველობაზე თბილისის ლოკომოტივმა აიღო იმ დროს პირველი ადგილი. და აარჩიეს მე ამ ბ-კლასის საუკეთესო ფეხბურთელები და მეც მოვხვდი თბილისის ლოკომოტივში. ჩემთან ერთად თამაშობდნენ სახელგანთქმული ფეხბურთელები, ახალკაცი, ცნობილი მწვრთნელი, ნოდარ ახალკაცი, იაშვილი, რუხაძე და ბევრი კარგი ფეხბურთელები. შემდეგ იქიდან წამოვედი ისევ ტყიბულში დავბრუნდი. ტყიბულში დაბრუნებისას მწვრთნელი გახდათ იქ გამოჩენილი გვაწმოსილი მწვრთნელი ანდრო ჟორდანია. ანდრო ჟორდანიას პერიოდში
გუნდმა ბ-კლასის საბჭოთა პირველობაზე პირველი ადგილი აიღო ზონაში. ზონები იყო მაშინ დაყოფილი, ზონებად იყო დაყოფილი და მე-6 ზონაში ავიღეთ პირველი ადგილი და 6-ვე ზონა შემდეგ შეიგრიბა ერთად გამარჯვებულები. ამ 6 ზონაში გამარჯვებულებშიც პირველი ადგილი ავიღეთ, ყველა გახდა მაშინ სპორტის ოსტატი და მეც ესე იგი მერგო ეს ამის შემდეგ დაუბრუნდი ზესტაფონში ჩემშობლებულ ქალაქში, ეს იყო 1970 წელი. ბნელი მაშინ გახდნენ ჩაყოიანცი თამაზი, აბგარ ენუქიძე, რომელთანაც ესე იგი გავაგრძელე ფეხბურთის თამაში. შემდეგ ერთი წლის შემდეგ დამნიშნეს ახალგაზრდა მცველი ვიყავი 31 წლის ვიყავი სულ, რომ მცველად დამნიშნეს და იქიდან მოყოლებული მაშინ გახდათ ზესტაფონის მედალურგი. ამის შემდეგ ჩამოყალიბდა 1990 წელს ეროვნული ჩემპიონატი. ეროვნული ჩემპიონატშიდაც ჩვენც ესე იგი პროფესიონალი კლუბი გახდა ჩვენი კლუბიც, მაშინ ფეროშენებდა ქარხანას ეკუთვნოდა გუნდი და ამიტომ პროფესიონალები რო გამختارიყავით, აუცილებელი იყო რომ ესე იგი ცალკე გუნდი გამოყოფილიყო და ცალკე პროფესიონალი გამختارიყო და მაშინ ძალიან კარგად მახსოვს რომ დიდი წვლილი მიუძღვიდა თემურ კიკნაველიძეს, რომელმაც ესე იგი შექმნა ეს გუნდი, კლუბი და შარაშენიძე პრეზიდენტი თამაზ სარაზინი განაცვალა. ამის შემდეგ გამოიცვალა ბევრი პრეზიდენტები და ბოლოს მოვიდა ჩვენი ვასო ხაჯაბურიძე, რომელმაც ესე იგი ძალიან კარგი გუნდი ჩამოაყალიბა და მთავარმცველად გახდით მე. 1996 წელს ავიღეთ მეორე ადგილი და გავედით ევროპის თასზე, UEFA-ს თასზე. შემდეგ ხან მომიწია გუნდიდან წასვლა, ხან მოსვლა და 2006 წელში ისევ ჩამოვაყალიბეთ მე და დიმიტრი მაგრაძემ 2006, მარგვეთი 2006. ჩვენ ბატონზაურ ამ თემას აუცილებლად დავუბრუნდებით. კი განაცვალე. ერთი-ორი კითხვა მინდა კიდე წასვლა. კი განაცვალე. ეხლა მე მინდა ორ პიროვნებაზე ვთხოვოთ აზრის გაზრდა. თქვენი საფეხბურთო კარიერაში არის ორი პიროვნება, რომელიც ალბათ ქართულ ფეხბურთის წინაშე აქვს უდიდესი ღვაწლი და თქვენს ალბათ ძალიან ბევრი რამ ალბათ შეიძლება ისწავლეთ იგივე მათგან. ახლა მე გულისხმობ ორ ადამიანს, ორ უდიდეს უწყნარს ჩვენი ქართული რეალობის, ეს არის ჟორდანია, ქართული ფეხბურთის პატრიოტი და მე დარახალკაცი. აი როგორი ხალხი იყო ეს? ორივესთან აქ მონაწილეობა მიღებული და ორივესთან ვარ ნამუშევარი. ესე იგი ვერ განვასხვავებ ახლა ძალიან ესე იგი მიჭდა ორივეს ესე იგი ძალიან ესე იგი უყვარდა დისციპლინა. პირველ რიგში ესე იგი დიდ ყურადღებას აქცევდნენ დისციპლინას. შემდეგ პატიოსნებას. ფეხბურთელებში პატიოსნებას. მე ძალიან კარგად მახსოვს, როდესაც ანდრო ჟორდანიასთან ვიყავი, ესე იგი უპატიოსნესი კაცი იყო და მე მან დამნიშნა გუნდის კაპიტნად იმ პერიოდში. და როდესაც ესე იგი საბჭოთა კავშირის სხვადასხვა რესპუბლიკებში მონაწილეობდით, ესე იგი უჩემოთ, ესე იგი არ გამოვიდოდა გარეთ და ჩამკიდევდა ხელს და ერთად დავდიოდით ორივე ქალაქში დასათვალიერებლად. და ნოდარ ახალკაცთან ფეხბურთის სათამაშები და 6 თვე მწვრთნელადაც ვარ ნამუშევარი. თბილისის ლოკომოტივში იყო, მაშინ ნოდარ ახალკაცი დანიშნეს თბილისის ლოკომოტივში. ძალიან კარგი ფეხბურთელი იყო, მაგრამ ცოტა ესე იგი ფიზიკურად ვერ იყო კარგად. ხო და როდესაც მწვრთნელად დანიშნეს, ესე იგი ძალიან გუნდს ძალიან გაეხარდა და ამის შემდეგ რაღაცა მოხდა ისე რომ მე წამოვედი გუნდიდან
წამოვედი გუნდიდან და წავედი ტყიბულში. შემდეგ, როდესაც იგი დანიშნეს თბილისის დინამოში, მე დამიძახა მან და მითხრა რომეო საურიო, ესე იგიო, თბილისის დინამოში დამნიშნეს მწვრთნელათო და რას მეტყვიო. მე ვუთხარი, ნოდარი, შენ იმნაირი კაცი ხარ, მე ვუთხარი, რომ არ შეიძლება რომ არ იმუშაო და ვერ იმუშაო მეთქი. და ჩვენთან მაშინ ლოკომოტივში მაგის პერიოდში ქვარიანი იყო ასეთი მწვრთნელი. ხო და მივიდა ნოდარისთან ქვარიანი და უთხრა რომეო, ნოდარიო, არ გინდაო ესაო, შერწხვევიო. ნოდარი მუთხრა რომეო, არაო, მეო, ესე იგიო, უნდა გავაგზელო და მაგ პერიოდში იაკუშინმა დატოვა გუნდი და დატოვა შემდეგ ნოდარი ახალკაცი მწვრთნელად. და იაკუშინმაც ესე იგი ყველას მოუწოდა რომ თუ ვინმე გააგრძელებსო თბილისის დინამოში მუშაობასო უნდა გააგრძელოს ნოდარ ახალკაცმა. და ამის შემდეგ იცით რა წარმატებები მოიპოვა და როგორი წარმატებებით. ბატონო, თქვენი ხელმძღვანელობით ფაქტია რომ მიღწეული იქნა უდიდესი წარმატება ზესტაფონის ფეხბურთის ისტორიაში. მე ჩემპიონობა, ну შეიძლება სხვა გუნდს სახელით, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენი ქალაქის დასასახელო და ისევე დასახელია, თუმცა ყველაფერი პირველი მაინც განსაკუთრებული. მე ასე მგონია და ის ვერცხლის მედალი თან იმ კონკურენციის პირობებში მე გავკადნიერდები და ვიტყვი რომ ჩვენ კარგახანს აღარ გვექნება ესეთ ძლიერ ჩემპიონატი როგორც მაშინ ჰქონდა. რის ხარჯზე იქნა ეს ყველაფერი მოპოვებული, ეს ოქროს ვერცხლის მედალი და მე მინდა რუსთავული თამაშის გახსენებაც გთხოვთ, როცა რაღაც სასწაულით ჩვენ გამოგვიჯეთ ევროპაში ძალიან ძლიერ მოწინააღმდეგე. პირველ რიგში მინდა ისევ და ისევ დისციპლინაზე გავამახვილო ყურადღება. მე გამოცდილება მქონდა იმისა, რომ ყველა მწვრთნელებთან ესე იგი დისციპლინას ექცევოდა ყურადღება და ამიტომ ესე იგი მეც გადავწყვიტე რომ ამ ხრივ ესე იგი გამეძლიერებია მუშაობა. ხარში მედგა ვასო ხაჭაპურიძეს ჩვენი პრეზიდენტი ყველანაირად ხელს მიწყობდა, ყველანაირად ხარში გვიდგა. და გუნდმაც ესე იგი გადავწყვიტეთ პირველი თამაში მახსოვს წავაგეთ გორში წავაგეთ პირველი თამაში და არ წავსვლა არ გავუშვით სახში არავინ არც ერთი ფეხბურთელი წამოვედით შევიკრიბეთ და გადავწყვიტეთ რომ ესე იგი ამის შემდეგ ჩვენ უნდა ესე იგი გვებრძოლა და რაღაცნაირად ესე იგი წარმატებები მოგვეპოვებინა. იმის შემდეგ თამაში აღარ წაგვიგია. ხოლმე ერთი თამაში წავაგეთ თბილისის დინამოსთან და რუსთავის თამაშს რაც შეეხება რუსთავის თამაში ესე იგი ძალიან ძნელი თამაში იყო. მე ვიცოდი რომ მათ ყავდათ ორი ძლიერი თავდამსხმელი და მათ წინააღმდეგ მინდოდა რომ პერსონალურად მეთამაშებია ორი ფეხბურთელი. ეს იყო ხონღაძე და მაღლაკელიძე იყო კიდე ერთი ჩვენთან ფეხბურთელი. ის დავაყენე მათთან და გაამართლა და 6 წუთით ადრე ჩვენმა ბომბარდირმა ენდელაძემ ჩამოიღო გულზე ბურთი და არტყა და შეაგდო გოლი და აღარ მახსოვს მე ესე იგი რა მოხდა და როგორ მოხდა და რა იყო და რა არ იყო. ამ წლების მერეც მართლა ძნელია ემოციები ლაპარაკი. რა თქმა უნდა, გვერდს ვერ ავუვით ბალონზაურ იმასაც რაც მერე იყო, თუმცა მე ვფიქრობ რომ მაინც ამას ჰქონდა ობიექტური მიზეზები, იგივე გამოუცდელობა პირველად გავიქცია. თუმცა მე ისიც ვიცი როგორ გამიცადეთ ეს ყველა მე ხა ეგ არის ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე საშინელი მოგონება ჯერ რაც მინახავს, თუმცა მე იმისაც ჯერა რომ თქვენზე მეტად ეს არავის არ ეტყიდა მაინც. და ამ წლების მერე ალბათ უფრო როცა ბევრჯერ გაქვთ ამაზე ნაფიქრი რა იყო მაინც გამოგვივიდა. ესე იგი მალტაში გუნდმა ითამაშა, ესე იგი ძალიან კარგად. მე არ მეგონა რომ გუნდი ასე ითამაშებდა. ძალიან ესე იგი ძალიან მაგრად ითამაშეს. თავიდან გულში მქონდა რომ ან ნიჩია, ან ერთი ბურთით წავაგოთ და მე სახში მოვიგებს თამაშს. ნუ მითითებები მივეცი რაც შეიძლებოდა ყველანაირად გუნდს. მოწვეული ხავდა რამოდენიმე ფეხბურთელი და განსაკუთრებით წერეთელზე მინდა გავამახვილო ყურადღება და ცენტრალური მცველი რომელიც ესე იგი შემატყვა ალბათ მე რომ ნერვიულობდი და მოვიდა ჩემთან და მითხრა დავითიჯო
თუ ეშინიაო, ესე იგი ამ თამაშს ჩვენ ვიღებთ. გავედით თამაშზე ახლა უპირატესობა მაინდამაინც ჩვენ არ ქონია, უპირატესობა შეიძლება ითქვას რომ იმათ ქონდა. მაგრამ პირველი ბურთი მე ასეთი დავალება მივეცი დამცველებს რომ წინ განსაკუთრებით ხუნღაძეს უყვარდა ჩართვა. და უთხარი რომ არ გინდა მე უთხარი პირველ ტაიმში, მაგითა არა და სასიკეთოთ, ესე იგი არ დამიჯერა და ჩაერთო წინ და უკან უნდა მოსულიყო მე დროზე. ასეთ ეს არის, უკან აღარ დაბრუნდა, მეთქი ესე იგი რა მოვიდა ამ კაცს, არა და უცებ მიიღო მან ბურთი. შევიდა ერთ-ერთზე და შეაგდო გოლი. ამის შემდეგ გააძლიერეს იმათმა შეტევები და ეს იქაურ თამაშია რა. კი განაცვალე მალტის თამაშზე. ერთი ბურთი გაგვიკეთეს, შემდეგ მეორე შევაგდეთ ჩვენ და შეტევაზე, როდესაც ისინი მონაწილეობდნენ და დავიჭირეთ კონშეტევაზე და ესამე გოლი შევუგდეთ. ასე რომ ესე იგი გუნდმა იწავაშა ძალიან კარგად და განსაკუთრებით ესე იგი თავდამსხმელებმა, რომელმაც ესე იგი ძალიან კარგად ჩაატარეს და დავალებები შეასრულეს. ამის შემდეგ ახლა მე არ ვიცი რა მოხდა, როგორ მოხდა ზესტაფონის თამაშზე. ერთადერთი ის ვიცი რომ მე ვერ ვიტყვი იმას რომ გუნდმა განგებწააგო და რაღაცა ესე იგი მაგრამ მე დღესაც ესე გაურკვეველი ვარ იმაში რომ რა მოხდა, როგორ მოხდა და რა იყო და რა. ბანუზო, ამის შემდეგაც თქვენ გააგრძელებთ კარიერა და რა თქმა უნდა მინდა იყო წარმატებები. უბრალოდ მე მინდა ბატონ დიმასთან სანამ გადავალთ. კიანაცვალე. კითხოთ ასე რომ აი თვითონ ეს ზესტაფონის ფერბურთი თქვა, აი ბოლო დროს რატომღაც ახლა კიდე ეხლა ბოლოს გამოჩნდნენ ბიჭები, რომლებიც ახლა მე ვფიქრობ რომ წარმატებით ითამაშებენ მალე და იყო რაღაც თაობათა ცვლის წვეტა, ანუ მე ის თქმა უნდა იშვიათად ჩდებოდნენ ზესტაფონელი ფეხბურთელები, ის ბოლო ტალღა რაც თქვენ გამოუშვით იყო, ალბათ იმ ახალგაზრდულ ნაკრებებშიც რო იყო და რაღაც იყვნენ ესენიც, თუმცა მაინც არ იყოს იმდენი რომ აი ვინ არის ისეთ ზესტაფონელი ფეხბურთელები, ვის თამაშსაც თქვენ ვერასდროს ვერ დაივიწყეთ. მე ვიცი რომ ყავდნენ ასეთები თუნდაც წარსულში, ხო? რომელთა სახელებიც ახალმა თაობამ არ იცის და ეს ვეტერანები მინდა ვახსენოთ, ვიზეს დგას დღეს ჩვენი ფეხბურთი კიდე აი ამ დროისთვის. ზესტაფონელებზია ლაპარაკი? ჩემ დროს მაგალითად იყვნენ ზესტაფონელი ფეხბურთელები, ძალიან კარგი ფეხბურთელები იყვნენ. იყო გელატოგონიძე იყო ძალიან კარგი ფეხბურთელი, სხილაძე იყო ძალიან კარგი ფეხბურთელი. გელატოგონიძეს მაგალითად ბეკლაში წქონდა ნათამაშები, ფოთში იყო, ხო და ძალიან კარგი ფეხბურთელი იყო. ახლა შემდეგ იყვნენ ძალიან კარგი ფეხბურთელები იყვნენ. ახლა წარსულში თუ ვიტყვით მაგალითად ჩახოიანს, თამაზი ჩახოიანსზე, ამიტომ მე იმასთან ერთად არ მითამაშია. იყვნენ კიდევ იყვნენ ფეხბურთელები, ძალიან კარგი ფეხბურთელები და ახლა ახალგაზრდებიდან და ზესტაფონელებიდან ახლა ღონღაძე, გაბრიჭიძე ისა ენდელაძესაც ახლა ზესტაფონელად ახალგაზრდებიდანვე აქ გაიზარდა და ჩვენთან ერთად იყო. ბანუზო, ორი თქვენი ასე ვთქვათ, ყოფილი შეგირდი ხელმძღვანელობს დღეს ჩვენი რაიონის ორ გუნდს. კი, გაბრიჭიძე და ღონღაძე. რა სიტყვით ამაზე თავიდან ხედავდით სამწვრთნელო მონაცემებს მათში? იყვნენ და ბახსენაც კიდევ როგორც კარგი ფეხბურთელები. მაგრამ ახლა ასე დანამდვილებით მაშინ ვერ გეტყოდით და ვერ გეტყვით რომ ესე, მაგრამ დღეს ახლა მაგალითად ძალიან კარგი მწვრთნელები არიან, ერთიც და მეორეც. ერთი ზესტაფონში მუშაობს, მეორე კიდე მარგვეთში და მე მაგალითად სასიკადელოდ მიმაჩნია ის ამბავი რომ ორივე ჩემი აღზრდილი ფეხბურთელი ზესტაფონის ორივე გუნდში არიან. ბანუზო, სანამ სხვა თემები შევეხებოდეთ, ბატონ დილასთან მინდა გადავიდე და მე ისე დაგიბრუნდები, თუ არის გამარჯვება თქვენ კარიერაში, რომელიც არასდროს დაგავიწყდებათ ყველაზე გამორჩეული. ახლა ჩემ კარიერაში ერთადერთი ის იყო რომ ტყიბულში, ბეკლასში პირველი ადგილი ავიღეთ და ოსტატები გავხდით და მეორე რუსთავის თამაშს გამოვყოფდი პირველ რიგში, როდესაც იმას დაუვიწყარი მოგება ჰქონდა იქ და ედი ძალიან იყო კიდევ ძალიან მომენტები. ბანუზო, აუცილებლად დაუბრუნდებით, მინდა ბატონ დილამ შეკითხვით მოგმართოთ.
2006 წელს თქვენ ბატონზაურთან ერთად ბატონზაურმაც აღნიშნა რომ მოხდა ამ 2006-ის დაფუძნება, რომელსაც მე ვიტყვი რომ თავისი ნიშა უჭირავს და მე ვიცი რომ რაღაც შაფიქრებული კიდე გაქვთ რაღაცები. თავიდან რომ დავიწყოთ ბატონდება მე მგონია მე ესე ვფიქრობ რომ თუ არა უანგარო სიყვარული დღეს ქართულ ფეხბურთში კაცი არ მოვა, იმიტომ რომ აქ შენ ელემენტარულად ვერ გამდიდრდები, ვერ აშენდები და რამ გადაგაწყვეტინათ ეს ნაბიჯი, რამ გადაგადგმევინათ და თვითონ ფეხბურთი რას ნიშნავდა თქვენ ცხოვრებაში მანამდე თქვა ხა არაფრიდან არაფერი არ ჩნდება ფაქტია ხო და უბრალოდ არ მიხვდებით ამ ნაბიჯს. პირველ რიგში მივესალმები ტელემაყურებლებს, შემდეგ ვიტყვით რომ ნამდვილად ფეხბურთი ძალიან დიდი სიყვარული თუ არა დღეს ფეხბურთში მუშაობა ალბათ თითქმის წარმოუდგენელი ადამიანისათვის. მეც ახლა დიდი ფეხბურთი არ ვინთამაშია, მაგალითად ისეთი არ ყოფილა, მაგრამ საქართველოს პირველზე მეორე ჯგუფის დონეზე ვითამაშე ფეხბურთის ზესტაფონს ყავდა გუნდი მეორე იქ ვითამაშე მანამდე ტექნიკურ უნივერსიტეტში ვიყავი. შემდეგ აქ და საჯობდი ფეხბურთს ეროვნული კატეგორიის ასისტენტით დავამთავრე 2009-ში სამსაჯო კარიერა და ამასთან ერთად პარალელურად 2000 წლიდან ზესტაფონის საფეხბურთო გუნდებთან მუშაობდი სხვადასხვა ამაზე, ძალიან მოგვარს, როდესაც წლების 1984 წლიდან ვიყავი ფეხბურთის ფედერაციის წევრი. და წარმოიდგინეთ აი ეს 20 წელი რომ ფეხბურთში ხარ, ძალიან რთულია ადამიანმა ფეხბურთის გარეშე იცხოვროს, ვისაც ერთხელ მაინც ქონია შეხება ამაში, ყველა დამერწმუნება ალბათ და შემდეგ ნელ-ნელა როდესაც ფეხბურთი სამსაჯოის დავამთავრე, თავისთავად ფიქრობდი ამ ამაზეც და 2000 წლიდან მე და ბატონი ზაური ვიყავით ზესტაფონის მეტალურგი იყო, მაშინ უმაღლეს ლიგაში იყო გადასული. და იქ ერთად მუშაობდით იმ გუნდთან ერთად. შემდეგ ის გუნდი რაღაც მიზეზების გამო დაიშალა და ზესტაფონში დარჩა ეს ახალგაზრდული გუნდი იყო. და ეს ახალგაზრდული გუნდი 2004 წელს უკვე ზესტაფონი ორი სახელით გამოდიოდა. მე ისე მოხდა რომ ეს გუნდი დარჩა ესე რჩებოდა ფეხბურთის გარეშე და ამიტომ გადავწყვიტეთ რომ ეს ბიჭები რომ ქუჩაში არ დარჩენილიყენ და არ აღმოჩენილიყენ მიგვეცათ საშუალება მათთვის და ეთამაშათ თუ ვინმე რამეზე ხო არის ფეხბურთელი რომელს გვიანი იხსნებიან და რაღაც ასეთი და არ იყო არანაირი საშუალება ძალიან ჭირდა გუნდის ეს ბელჯერ აი გვიწვალია სადღაც სალი არ გაგვიშოვია მანქანით ასე წავსულად თამაშები და მე გვერდში დაგვიდგა მაშინ ძალიან დიდი მონდობა მარტო მე და ზაური არ ვიყავით გუნდის უფროსი იყო გია ღიბრაძე ზესტაფონის ფეხბურთის გულშემატკივრები მას უფრო რებუსა სახელით იცნობენ რომლებიც ძალიან ბევრს იმუშაობდა წვალობდა გამგეობის ხელმძღვანელობასთან შეხვედრა რაღაცები და ბატონი დავით ფერაძე იყო გამგებელი მისი დახმარებით გადაწყდა რომ ეს გუნდი რაღაცნაირად მოქცეულიყო იმაში რომ აი დაფინანსების საშუალება ყოფილიყო და რომ ელემენტარული წასვლა-წამოსვლა და ამის ის ყოფილიყო მაშინაც არ შეიძლებოდა რომ გამგეობა დახმარებოდა გუნდს რაღაცას და მოხერხდა და გაგებდა ასე რომ სპორტ სკოლის ბაზაზე შეიქმნა უფროსი ასაკის ფეხბურთის გუნდი ოფიციალურად ეს სპორტის დეპარტამენტმა ამის ნებართვა და 25 წლამდე უნდა ყოფილიყო ფეხბურთელი მეტი არა იქ პირდაპირ მე მაქვს ამის დებულება და ეს აქვს ის მაშინდელი ის გამოდანილი ეს დადგენილება რომ 25 წლამდე ასაკის ფეხბურთელები უნდა ყოფილიყვნენ რომ ის ქონოდათ საშუალება განვითარების და წინსვლის პერსპექტივა თუ ექნებოდათ რა 2006 წელში მოხდა ეს ყველაფერი და ამიტომ გადავწყვიტეთ აგვედგინა მარგვეთი და რადგან მაშინ ძველ მარგვეთს პატარა ფინანსური დაბალიანება ჰქონდა ბიუჯეტთან რაღაცა დავარქვით 2006 რომ მაინც გამორჩეული ყოფილიყო განსხვავებული იმ გუნდისგან აი ამის შემდეგ ჩვენი ძირითადი მიზანი იყო რომ აი გუნდ ფეხბურთელები ახალგაზრდა ბიჭები რომლებიც ვერ მოხვდებოდნენ ზესტაფონის მთავარ გუნდში ისინი აქ მოემზადებოდნენ რა თქმა უნდა მოემზადებოდნენ იმასამდე ზოგი პირველ ლიგაში მიდიოდა ზოგი იმას იმაშობოდნენ და აი ეს იყო ძირითადი დანიშნულება ამ გუნდს მეტი რაიმე ესეთის არ ქონია რომ რაღაც მიზანი დასახული რაღაც შემდეგ ნელ-ნელა ეს ბიჭები რო წამოიზარდა ნელ-ნელა ახალი ისინიც მოვიდნენ აი 2010 წლიდან შედარებით უკეთესი ის იმას და 2011-12 წლების 13-14 წლების და 15-16 წლების სეზონში გუნდმა მეორე ადგილი დაიკავა
იყო მაშინ იმის საშუალებაც რომ მაგალითად თუ ის იქნებოდა რომ პირველი ლიგაც ეთამაშა, მაგრამ აი ესეთი მიზანი ჩვენთან არის, ხო, არის ფინანსური შესაძლებლობაც არ არსებობდა ამის და ამიტომ ეს მიზანი არ დაგვისახავს არასდროს და როდესაც უკვე მე ზესტამოში უკვე ისე მოხდა რომ ეს დარჩა მარტო ერთი გუნდი 15-16 წლის სეზონის შემდეგ გადავწყვიტეთ რომ გვებძოლა და მართლაც 16 წლის მოკლე ჩემპიონატი რო ჩატარდა გუნდმა მოახერხა გამარჯვება და პირველი ლიგის საგზური, მაგრამ მე ფეხბურთში რეფორმა მოხდა და ლიგა 3 დაერქვა ამ იმას. მაშინაც ძალიან კარგი გუნდი იყო, ძალიან კარგ ფეხბურთს აჩვენებდნენ. თითქოს ყველაფერი იყო იმისათვის, რომ გუნდი ღირსეულად გამოსულიყო, მაგრამ მოხდა და ისე მოხდა, რომ გუნდში 4 მწვრთნელი შეიცვალა ერთი სეზონის განმავლობაში და ვინც ფეხბურთშია ჩაგვიდ დამიჯერებს 4 მწვრთნელი შესვლას ზესტამოვის მარგვეთი კი არა დიდი გუნდი ვერ გაუძლებს ერთ სეზონში და მოხდა ისე რომ გუნდი გამოვარდა იმ ლიგა 3-დან და დღესდღეობით რეგიონ ლიგაში მონაწილეობს პატარა თავის იმას რაც შეუძლია რის შესაძლებლობაც არ შეუძლია ძალიან მწირი ბიუჯეტია გამგეობას არ აქვს უფლება დაგაფინანსოს, მოგეხმაროს, ამიტომ ძირითადად ხდება მონაწილეობა ფეხბურთის ფონდიდან გამოყოფილი თანხით ეს 50000-ია. ფაქტიურად ესეც არაფერი. არაფერი, ეს ზღვაში წვეთი აქედან 7000 უკან მიდის საწევრო გადასახადი, რჩება 53000. აქედანაც სახელმწიფო ფონდი, ვინც ადმინისტრაციაში ამის და ეს არის სულ 25000. იმ 25000-დანაც ადმინისტრაციის გარდა რაც დარჩება, იმასაც პრემიის სახით უგაცემ, ხელფასის გაცემის უფლება არ აქვს. ამიტომ ძნელია გვეუბნებიან, რომ უნდა მოიძებნოს სპონსორი და რა ვიცი, აი ვინც ყურობს ამას თუ ზესტამოში ვინმე გამოჩნდება და მსურველი იქნება, რომ მცირედით დაეხმაროს გუნდს და ეს მცირედი არ იფიქროს, ვინმე ძალიან დიდ თანხებზე ლაპარაკობს, ვისაც რით საშუალება ექნება. ბანონიმა მაპატიეთ, უნდა ჩაგერთოთ ძალიან მოკლედ. კი. არ ვიცი ალბათ გაიზიარებ ჩემას, მე ვიყავ ჩემას უბრალოდ რა. ამ ხალხს ნამდვილად აქვს იმის პოტენციალი, რომ ეხა თუ გუნდს ინახავს თავის კერძო სპონსორი ყავს გავწიოთ გვერდზე, ხო? რომ ერთი გუნდი შეინახოს. იგივე ხარხნებით, იგივე უბრალოდ ნებაა მე მგონი საჭირო. მაგის უამედო ზუსტად ხო, მაგას ვამბობ, თუ ვინმე სურვილი ექნება, ზოგმა 2000 რო ჩარიცხოს, თქვა გუნდის ენა, ზოგმა 3000, ზოგმა 1000, კეთილი გულით მიწვრელი მცირედი შეიძირებისო, ნათქვამია და ეს იქნება გუნდისთვის უდიდესი დახმარება. ჩვენ ახლა მოუყარეთ თავი წელს ისე ვიყავით მომზადებული, რომ აი ვინც ჩვენი ფეხბურთელები, ვინც იყვნენ აი წლების განმავლობაში, ყველა ახალგაზრდა ბიჭებია სულ ყველა ამ გუნდის იმაზე ვინც იყვნენ და ერთად არიან და გვაქვს იმის შანსი რომ ვიბრძოლოთ. მით უმეტეს ახლა მეტოქეებს არ არიან მე. მაგას ვამბობ, აი მიმით არის ახლა ისე გაკეთდა დებულება ისეთი იყო, რა ვიცი ახლა თუ არ შეიცვალა კორონას იმამ თუ არ გამოიწვია რამე ცვლილება. აი ესე იყო რომ ათგუნდიან ჩემპიონატში 3 წლით უნდა ჩატარებულიყო და ძირითადად იმერეთის რეგიონის გუნდები იყო და ბრძოლა ყველასთან თავისუფლად შეიძლებოდა და გქონდა ამის იმედი და ეცნევანდელ მარგვეთზე რომ მოვყვეთ ახლა რა სამუშაოა წარმოეთ ბაგონდური და ძველი თამაზ გაბრიჭიძეა. რა თქმა უნდა, მთავარი ცნელია თამაზ გაბრიჭიძე, ძირითადად მოუყარეთ თავი ისე იმ ძველ ფეხბურთელებს, რომლებიც აი წლების განმავლობაში გამოდიოდნენ ზესტაფონში. მე ახლა მაგალითად თერჯოლას, ბაღდადზე მას ვთვლი ბოდიში. თვლი ერთ რეგიონად ერთიმად და ერთი აი ეს ფეხბურთელები ვინც იყვნენ ამ ისევაში აქ არიან ახლა სულ ყველა ბევრს დიდი გამოცდილებაც აქვს მაღალ დონეზე ფეხბურთის თამაშის მაგალითად დარსაველიძე რომელიც 2009 წლის შემდეგ იყო ამ გუნდში ახალგაზრდა ბიჭი იყო მაშინ 15 წლის იმის შემდეგ აქ იმაშობოდა ეს აი ესეთი ისინი მოვიდნენ და აქ არც ხელფასი აქვს არც არაფერი იმიტომ ვერაფერს ვერ მიცემ თუ რაღაც მაგრამ სტიმული აქვს ხო რა უნდა თითამაში ხო რა თქმა უნდა მე გაიზრდება დაფინანსება თუ გადავლენ და იმასავენ და თუ ვინმე თქო კიდე ერთხელ ვიმეორებს ზესტამოში აღმოჩნდება ვინც სურვილს გამოთქვამს რომ დაეხმაროს გუნდს და მცირედი თანხით შემოეწიოს იმ ფეხბურთელებს მივცემთ ჩვენ მატერიალურ სტიმულირებას და მათთვისაც მეტი საშუალება იქნება რომ ითამაშონ და წარმოაჩინონ რაიონი ისევ ქართულ ფეხბურთს და ისევ ზესტამოს გამოადგება ეს ყველაფერი. კონკურენტები ვინ ყავს ახლა ამ სეზონს? როგორც ვარაუდობთ, ეხლა რთულია როცა არ დაწყილა ხო, თქვა, მაგრამ შაშანდელი იმის მიხედვით თუ გადავხედავთ, ალბათ ძირითადი კონკურენტი იქნება ზანააბაშა, რომელსაც ზესტაფონის ყოფილი გუნდის კაპიტანი თუ გიორგი თურმანიძე ხელმძღვანელობს. და ქუთაისის ტორპედოს მეორე გუნდი, ტორპედო 2. რა თქმა უნდა, აი რო შაშან ძალიან კარგი გუნდი იყო ტორპედო 2 და ტორპედო ყოველთვის ტორპედოა, მაინც როგორც არ უნდა თქვათ. ალბათ ეს იქნება ძირითადი კონკურენტები, რა ვიცი. ბადონდი აუცილებელი თემა, რომელსაც გვერდს ვერ აღულებთ თავისთავად.
ნებისმიერ გუნდს ჭირდება შესაბამისი ინფრასტრუქტურა იმისთვის, რომ წარმატებას მიაღწიოს. ამის გარეშე მე მგონი დღევანდელ პირობებში ცოტა რთულია წარმატებას საუბარი. ახლა გასაგებია ყველაფერი რაც არის როგორ ფაქტი ის არის რომ გუნდს არ აქვს დღეს ნორმალური სავარჯიშო პირობები არ აქვს სტადიონი და აქილევსის კუსლია გუნდისთვის და მე მინდა აგერ ცოტა წინაც გავიხედო და რამდენადაც მე ვიცი და მეც ხონდა საუბარი ამაზე შესაბამის ორგანოებთან შესაბამის პირებთან ძალიან აქტუალურად არის დაძრული სტადიონის მშენებლობის საკითხი. აი რო უთხრათ კიდევ ერთხელ მაგრამ რა ადგილას ხდება ეს ამბავი და როგორ და ფაქტია რომ ცოტა ხანი შეჩერება ახლა ყველაფერი გაჩერდა, მაგრამ იმედი მაქვს რომ არ დგება, ხო იმედი მაქვს. და აი რა ხდება ამასთან დაკავშირებით? ამ გუნდისთვის ნომერ პირველი პრობლემა არის სტადიონის უქონლობა, ინფრასტრუქტურა თავისთავად და ვარჯიში ჭირს ძალიან ვარჯიშობთ ხოლმე აი ხან ქვედა საქარისიმოზე კასკების იმას უოძახიან, ხან შოროპანში აი შორიფონის თავზე არის სტადიონი იქ იმაზე ჯერ ეს ფინანსებთანაც არის დაკავშირებული, რომ ტრანსპორტის დაქირავება ჭირდება, რომ აგიყვანოს რაღაც და როცა მწირი ბიუჯეტი გაქვს, ეს ყველაფერი ძნელია. ამიტომ ამაზე იყო საუბარი და ფეხბურთის ფედერაციის თაოსნობიდან გადაწყდა, რომ ფეხბურთის ფედერაციას აქვს თავისი პროექტი, რომ ინფრასტრუქტურის უნდა გაკეთდეს ყველა რაიონში. აი ამ პროექტში მოხდით, ჩვენს ისე მოხდა, რომ უნდა გაკეთდეს სტადიონი. სტადიონი უნდა აშენდეს, შეირჩა ამისთვის ადგილი ფეროს ტერიტორიაზე, აი ფეროს ატეგა რომ იყო ძველად ადრე მეოთხე სკოლა იყო, მე საპატრიარქოს ეკუთვნოდა ეს ტერიტორია ფეროს კლუბთან. და ეს ტერიტორია უკვე გამოყოფილია ოფიციალურად ამ იმისთვის არის პროექტი გამზადებულია, სტადიონის პროექტი, რომელიც 1.300.000 ლარი ჯდება. ეს είναι სუფთა საფეხბურთო, ხო? სუფთა საფეხბურთო რა. რამდენ ათასია მოდელი? არა, 1000 მაგურებელი არა, მაგდენი არა 500 კაციანი. დასაწყისი, რა თქმა უნდა, დასაწყისისთვის სავსებით საკმარისია. 500 კაციანი მაინც იქნება. ხო, 500 კაციანი ტრიბუნა უნდა იყოს, გასახდელები იქნება, თავისთავად ლოჟა იქნება, რომ ეს საპოსტუმრები და დაემასნას და ეს უკვე გადაწყვეტილიყო, უნდა დაწყილიყო, მაგრამ აი ამ რამდენადაც ვიცი, მე მასე ხმად ვერ ვარ ჩახედული ვთქვათ იქ, მაგრამ ეს უკვე გამზადებული იყო, უნდა დაწყილიყო, მაგრამ აი ამ კორონავირუსი მინდორი ბუნებრივი, ხო? არა, ხელოვნურ საფარიანია. რა თქმა ეს და მე გითხრეს, ესე იგი ხელოვნურ საფარიანი იქნება ისეთი ხარისხის და დონის, რომ ლიგა 2-ის მატჩების ჩატარება იქნება შესაძლებელი. უმაღლესი თუ გადახვარ, მე ხო, თავისთავად იქამდე ბალონზაურ მინდა მოგბართ ასეთი კითხვით. ახლა თქვენ მიუხედავად იმისა, რომ ამ ხელაგზე გამოიარეთ ფეხბურთში, დღესაც ჩართული გზადებით და იცით რა ხდება და როგორი თაობა მოგთ ახლა ახალგაზრდებთან გიწევთ შეხება ხო? როგორი თაობა მოგდით, რას ხედავთ ამ თაობაში, თქვენი გამოცდილი თვალი როგორ უყურებს ყოველივე ამას? უნდა გქონდეს ამათი ედი ჩვენ. ძალიან ძნელი არის ახლა მაგ საკითხზე. ასე მგონია, რომ ძველად უფრო პერსპექტიული ფეხბურთელები და პერსპექტივა იყო და ჩქებოდნენ ფეხბურთელები. რა ვიცი, რის გამო ხდებოდა ეს, რატო იყო ასე. ადრე ძველებიც სპორტსკოლებიც არ იყო და სპორტსკოლაც არ იყო და ისე ქუჩაში იზრდებოდა ფეხბურთელები. და იზრდებოდნენ ძალიან კარგი ფეხბურთელები. ახლა პირობებიც უკეთესი არის, ყველანაირად ყველაფერი კარგია, მაგრამ რა ვიცი, სიყვარული აღარ არის თითქოს ფეხბურთისადმი. თუ რა არის, არ ვიცი და ახლა ღმერთმა ქნას, რომ კარგი ფეხბურთელები გავზარდო და კარგი ფეხბურთელები გამოვიდეს, მაგრამ ჯერჯერობით ახლა მე ვერ ვიჩერები ვარ ისეთ პერსპექტივას, რომ იმედიანად ვიყო და იმედი. თქვენ სწორად შეეხეთ, ბადონზაო, რა თქმა უნდა, პირობების თემას. კიდე დღეს მიდის, რომ მოდი იცი რა, ისეთი პირობები მაინც არ არის და აი თქვენ თაობა როგორ პირობებს სად იყო ხო ამ რაიმე? არაფერი საერთოდ რა პირობები იყო, არაფერი პირობები. ქუჩაში გავიზარდე, პირადად მე მაგალითად ქუჩაში გავიზარდე, მინოშვილის ქუჩაზე ცხოვრობდი და იქ თამაშობდით ბავშვები, გამოდიოდით და ბურთიც არ ქონდა და რაღაცა ვაგროვებდით, რაღაცა იმას, რომ ესე იგი ფეხბურთი გვეთამაშა და ქუჩები ვეჯირებოდით ერთმანეთს. ბალონზა, თქვენ მინდა გკითხოთ და რატო? ბოდიში და ის მინდა კიდე მოგახსენოთ. პირველი მე როდესაც ესე იგი ფეხბურთის თამაში დავიწყე, სკოლების პირველობაზე დავიწყე და ნამდვილი თამაშნელი და ნამდვილი ვარჯიში მინდოდა მეღურებია და ავდექი და გავიპარე ქუთაისში.
ქუთაისში და ქუთაისის დინამოს სტადიონზე მივედი და მინდოდა ქუთაისის დინამოს ვარჯიში მენახა. მივედი სტადიონზე ვიკითხე და 5 საათზე იქნება ვარჯიში და ამ დროს უკვე 3 საათი იყო და 2 საათი დავიჯექი ტრიბუნაზე და ვუწვდი და გამოდიან ფეხბურთელები ერთი მეორე და დაიწყო ვარჯიში. და აი იქ ვნახე პირველად ნამდვილი ვარჯიში. რამდენი წლის იყავით? მაშინ ვიყავ 15 წელს. სახლიდან გავიპარე და ესე წავედი. ფადოდიმა მე მინდა შეგიკითხოთ ასეთი რამე ახლა თერმა ზესტაფონმა იცის რომ თქვენი მოღვაწეობა მხოლოდ ფეხბურთით არ შემოიფარგლება თქვენ გვაწმოსილი პედაგოგი ძალდებით და ალბათ კავშირშია ერთმანეთთან ხო? აი ხوان მოგვტაცა ახალი თაობა ცოტა თანამედროვე ტექნოლოგიებმა ხო ტექნოლოგია ინტერნეტმა და სხვა. კი მე მაგის თქმა მინდოდა ზუსტად რატომ ვეღარ იზრდები ანუ ალბათ ძირითადად ალბათ ის არის რომ ახალგაზრდობა მაინც უფრო მიეჯაჭვა კომპიუტერს და იმას და აღარ არის ქუჩის ფეხბურთი. მე მიმაჩნია რომ ის ქართული ფეხბურთი რითაც თვითყოფადი იყო და რითაც გამოირჩეოდა ყველა იმისგან ხო მთელი საბჭოთა კავშირის მასშტაბით მაშინ და თავისთავად იმაშიც იყო რომ ეს ქუჩის ფეხბურთი ყველაფერი ეს ჰქონდათ ქუჩაში ნასავლი. დღეს ახლა ფაქტიურად ვერსაც ვერ ნახავთ რომ ქუჩაში ვინმე ფეხბურთს თამაშობდეს. რა ვიცი მე არცად მინახავს მაგალითად. სკოლაშია და რომ ვიყავით სად იყო აი დავით ამბობდა ახლა და უფრო სწავლა არის. სად იყო ბურთი და რამე აი მაგალითად ჩემ დროს გაგეცინება და ქვის ფეხბურთი თამაშობდნენ ასვარტის იმაზე. უფრო მეტი ეს იყო აი და ის ბევრად მეტად იხვეწებოდა ის ტექნიკაც ისიც რაღაცეები რომელსაც ახლა ვარჯიში და მე ძნელად თუ ისწავლე. აი ეს ყველაფერი დაიკარგა მე ესე მიმაჩნია რომ აი რომ მიეჯაჭვა ამ კომპიუტერს მიეჯაჭვენ ამ იმას აქედან გამომდინარე აღარ არის ის უფრო თორე ტალანტი რატო არა ტალანტები ახლაც როგორ შეიძლება ტალანტი საქართველოში არ იბადებოდეს ვერ წარმოვიდგენ უბრალოდ აღარ არის ისეთი მიდგომა ფეხბურთის მიმართ მე ეს მიმაჩნია ის დიდი სიყვარული აღარ ჩანს ახალგაზრდა თაობაში ბანზო მე მინდა კითხოთ ძალიან საჭიროებო თემის გარშემო მე რამ თქვენი გაწვდომი გუნდების თამაშზე გავიზარდე ხო და ჩემი თაობაც ასე არის მე ვერ ვიხსენებ რომ თქვენი გაწვდომი გუნდი აი კარგად გავიგეთ რას უკვე მოვალეობის მოხდის მიზნით გამოსულიყო მინდორზე ის იბრძოდა გამოდიოდა ყველანაირი და ყოველ თამაში ყველაფერს ну ძალიან ბევრი არსებობს ამის მაგალითიც მანამდე შემდეგ ზესტაფონური ფეხბურთის ისტორიაში ჩვენ მაგრამ ზოგადად ვამბობ დღევანდელ ქართულ ფეხბურთს რო უყურებ მე თუმეტეს საკლუბო ფეხბურთს მე მგონია რომ სადღაც იქცა მოვალეობის მოხდის მიზნად ზოგადად აი მინდორზე გამოსვლა რომ აი მოდი ჩავამთავროთ ეს თამაში და იცი რა მაყურებელი ხა ის რატომ ვამბობ ამას რომ კატასტროფა გვაქვს მაყურებლის ხრი ფაქტია ხო განაზრა თქვენ გასწრებთ სავსო ტრიბუნები რო თავი დავანებოთ დინამოს საქართველოს ყველა ქალაქში ხო თქვათ იგივე მე დაწუნებული ვარ სავსო იყო სტადიონი როცა თამაშობდით თქვათ მეორე ლიგაში ტრიბუნთან ერთად და ასე შემდეგ ეხლა ეს შეიძლება დინამოზე არ ვთქვათ ლაპარაკი რა მოხდა რატო დავყარეთ ზესტაფონში როდესაც ჩამოვედი მე არა ზესტაფონის მეტალურგი თამაშობდა მაშინ პირველ ლიგაში და არ მინახია მე სტადიონზე რომ ადგილი ყოფილიყო სავსე იყო ყოველთვის სტადიონი საქართველოს პირველობაზე ბეკლასიც არ იყო ზესტაფონში საქართველოს პირველობაზე სულ სავსე იყო სტადიონი ძალიან უყვარდათ ესე იგი ფეხბურთი ზესტაფონში და უყვართ კიდევაც მაგრამ რა ვიცი ახლა რამ განაპირობა ესე როგორ და რანაირად მაგას საქართველოში გვიდგას საქართველოში მოხდა ეს ამბავი კი ახლა საბჭოთა კავშირის პირველობაზე ვინც მონაწილეობდნენ ისიც ძალიან კარგად იცით რომ ინტერესი იყო ძალიან ინტერესიანი თამაშები მიმდინარეობდა თბილისის ლოკომოტივში როდესაც თამაშობდი არა შუა აზიის ზონაში ვიყავით მაშინ და შუა აზიაში რო ჩავიდოდით არა ჩვენ თამაშებზე სულ სავსე იყო სტადიონი ჩამოვიდოდნენ ისინი და ისე შემდეგ ერთი წელიწადი იყო რომ ჩვენ შუა აზიას მოგწყვიტეს და იჩივლა შუა აზიის ხალხი ჩვენო კავკასია გვინდა რომ იყოსო ჩვენ ზონაშიო და განსაკუთრებითო საქართველოსდანო ხო და რა ვიცი ახლა საქართველოში ფეხბურთი ძალიან უყვართ ძალიან ესე იგი კარგი ფეხბურთელები არის აღზრდილი და ძალიან მაგრამ რა ვიცი ახლა რამ განაპირობა ეს ამბავი და როგორ და რანაირად არ ვერ გეტყვით. ბანონიმა ნაფიქრი იქნება ამაზეც რა ფაქტია რომ ახლა ამავე თემას გავაგრძელებ ახლა და
ვეცდები რომ სხვანაირად დავსვათ კითხვა, იმიტომ რომ ახლა დავკარგეთ მაყურებელი ფაქტია, მაგრამ გზაც არსებობს ალბათ რანაირად უნდა დავიბრუნოთ ეს მაყურებელი და მე მგონი რომ მაყურებლის გარშე ფეხბურთს შეხვდა საქართველოს ჩემპიონატის თამაში და 50-100 კაცი ისიც ნათესავები ვიღაცის და ვიღაცის მა ფეხბურთელის ან უძრო განემოცვა მართლა ეს. ნუ არის გამონაკლისები ახლა თქვა იყო ჩვენთან დიდი ხნის განმავლობაში გამონაკლისი იყო ბათუმში არის ახლა გამონაკლისი და მაგრამ ახლა ეს ერთი მეცხალი და ორი მეცხალი მგონი ვერ მოიყვანს გაზაფხულს და ალბათ მაინც რა ფეხბურთი უნდა იყოს ისეთი დონის რომ მივიდეს ხალხი ხო თავისთავად ესე არის და ფეხბურთი უფრო მაინც უნდა იყოს რეგიონებისკენ თუ რეგიონებში არ იქნა ფეხბურთი მარტო თბილისში აი ახლა ახალგაზრდა ბიჭი როგორც კი გამოჩნდება იმ წუთში მიყავთ თბილისში ამიტომ თბილისს ყავს ნუ მე მოსგან მაგრამ თბილისს ყავს ახლა გუნდები ეს ფეხბურთელები და რეგიონში შედარებით უფრო უყურადღების გარეშე შეება და არა და ფეხბურთს ის გულშემატკივარიც ის თუნდაც იმ საბჭოთა კავშირის დროს მაინც იყო მაინც რეგიონებში ძირითადად სოხუმიდან ბათუმიდან ფოთიდან მოდიოდა ხო შაისპირეთიდან ძლიერდებოდა თბილისიდან რეგიონებში ისდებოდა და მაყურებელის და ის ხარდაჭერას და გულშემატკივრობას და ის უფრო რეგიონებში იყო ვიდრე თქვა ცენტრში ხო და სანამ არ იქნება რომ რეგიონებს მიეცეს საშუალება რომ ყველა რეგიონმა უნდა გამოიყვანოს გუნდი ყველა რეგიონს უნდა გაუჩნდეს ელემენტარული პირობები იმისი რომ ნორმალური გუნდი იყოს ბავშვებით რომ ფეხბურთს ითამაშებ ხა შაშანელი ჩვენი სეზონის არ იყოს და ერთხელ წააგებს დიდი ანგარიშით მეორეც წააგებს დიდი ანგარიშით იმაგურებს აღარ უნდა ეს და აღარ მოდის იმის საყურებლად თორე მაგურებელი დღესაც არის როგორ არა აინტერესებს და ჩვენ ახლა რამდენი თამაში ჩვენ ხარა გავუჩნდამაშოთ აგერ წლებია და რამდენი მაყურებელი ზესაბუინიდან დაგყვება იქ საყურებლად დაემათ ყოველთვის იქნება უბრალოდ ცოტა მეტი უნდა შედეგი უნდა იყოს რომ გექნება შედეგი საიდან გექნება როცა პირობები იქნება ელემენტარული მეტი არა მაგონდი აქვე მინდა არ დამთავრდეს ჩვენი საუბარი ისე რომ ამ თემასაც ნუ არ შევეხოთ მე მინდა ბავშვთა ფეხბურთზე კითხოთ კონკრეტულად რა ანუ მიგრაცია ხდება რეგიონებიდან ძალიან დიდი ახლა ზესტაფონიდან უყურებ მაგალითად ძალიან დიდი მიგრაციები ხდება ძალიან და ის 10 წლის ბავშვი ჩემი აზრით ხო თბილისში რო ჩადის ძალიან ცოდვაა რა იმას უწევს ახალ განემოსთან შეგუება იმას უწევს ახალ მეგობრებთან ახალ წვრილთან ახალ ძალიან ბევრი ახალ და იმისთვის არ იკიმს ის და შეიძლება ჩვენ ყარგავთ ამით ბავშვებს ხო აი ეს პრობლემაა ფაქტია რა თქმა უნდა ეხლა წარმოიდგინეთ ის ბავშვი რო წავიდა და მოხდა იმაში თქვა წაიყვანეს ხო მივიდა და იქ ივარჯიშა საათნახევარი თქვა 2 საათი 2 საათის მერე გამოვიდა და ჩაკეტილ ცივცეშია. არც გაქანებების არ აქვს, ვარჯიშის საშუალება აქვს, არც რაც ახლა ვთქვით, აი ქუჩაში ითამაშოს, სადმე იმასთან, ამის საშუალება არ აქვს. ამის გარეშე კი ის ვარჯიში მარტო არაფერს არ აძლევს. მithumedes 10 წლის ბავშვი საათი ვარჯიში, საათის განმავლობაში იცით ახლა 10 წუთი თუ იქნება ბურთთან ერთად, ხო? რა არაფერი არ არის და ის ადგილზე რო გაიზრდება, ადგილზე რო იქნება პირობები, ადგილზე რო იქნება საშუალება. ეხლა ჩვენ მაგალითად აი მარგვეთის იმაში ბავშვთა ასაკები ყავს ყველანაირი იმისის, ხო? რომ იყოს ეხლა ამის უფრო მეტი განვითარების შესაძლებლობა, თორე ეხლა ჩვენ ახლა სპორტულ გამარჯვებელ ცენტრს ეკუთვნის ეს მარგვეთი და იმაშობა. სპორტ დარბაზში რო ავარჯიშებ, ბავშვს ყველაფერს გვიწყობენ, ყველანაირად ხელს და ყველანაირად გვეხმარება. კი, გვიშვებენ იქ და ბატონი გურამ გაგოიშვილის იმით ყველანაირი მხარდაჭერა და დახმარება აქვს ბავშვთა ფეხბურთს 250-მდე ბავშვი ვარჯიშობს ახლა მაგრამ დარბაზში ნავარჯიშები ბავშვი რა თქმა უნდა არაფერი არ არის ეს ხო თუ მინდორზე არ გავიდა თუ ის არ გავიდა მინდორზე ხანდახან ის ბალახიანი მინდორიც უნდა ნახოს ის უნდა იყოს ამის საშუალება და რა თქმა უნდა სპორტ სკოლა აკეთებს თავის მაქსიმუმს რა შეუძლია რა თქმა უნდა მეტი საშუალება არ არის სპორტ სკოლის კომპეტენტი ხო რა თქმა უნდა არა რა ის რას ის ამ სტადიონს საიდან მოგიდას ვერ შეძლებს მაგრამ აი რომ მქონდა ყველანაირ ჩვენ 5 ასაკი ვყავდა შარშან რომ მონაწილეობას ღებულობდა წელსაც ასე ვქონდა დაგეგმილი 5 ასაკს უნდა მიიღო მონაწილეობა ამაში ნელ-ნელა გაიზრდება ბავშვი წამოიზარდა ბავშვი და პერსპექტივა ვერაფერი დაინახა დაანება თავი აი აღზრდელი კლუბს ხო ან წავიდა სხვა გუნდში ან მიიღებს აღზრდელი კლუბი მინიმალურ კომპენსაციას ან არაფერს არ მიიღებს როგორ კეთება მაგრამ ვერ ყველა მის რა თქმა უნდა ვერაფერს ვერ მიიღებ რამდენიც კი რამდენი წავიდა ჩვენთან და რო მოითხოვ კომპენსაცია ხო ნუ ვიცით მე რაც მოყვება და ვანეროთ პარცელო ტელემაყურებლებო ჩვენი გადაცემა მივახლოვდა დასასრულს მე მინდა დიდი მადლობა უთხრა ჩვენს სტუმრებს იმისთვის რომ ასეთი მრავალფეროვანი და კარგი ეთერი შემოგთავაზეს მე პირადად ძალიან ვისიამოვნე დღევანდელი გადაცემით და ბედნიერი ვიქნებით რომ თქვენ სიგურეც უნდა გეუფლებათ ბატონ ზაურ ბატონი უღმესი მადლობა მინდა მოგიხადოთ
გადაგიხადოთ და მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ არაერთხელ ვისაუბრებთ იგივე მარგვეთის შესახებ, სხვა თემების შესახებ, მე მინდა წარმატებები ვუსურვო მარგვეთი 2006 მომავალ სეზონში და იმ მიზნების ასრულება, რომელიც თქვენ ჩაფიქრებული გაქვთ. დიდი მადლობა, კარგად გრძელდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე ჩვენ კიდე არაერთხელ შევხვდებით. კარგად გრძელდებოდეთ.